და მამისათა და დისრეფუმისა თვისათა. როგორც უკვე საუბრისას ვახსენეთ, ჩვენ განვიხილოთ ბოლო თავებს დანიუჯასემ წიგნის, რომელიც არის სეპტუაგინტაში და არ ხდება მასორტულ ტექსტში და რომლის გამო ამ ორი თავის მე-14 თავის შესახებ არსა სხვაობა, ზოგი თვლის, რომ ეს აპოკრიფია, რატომაც შეერთებული ამ წიგნთან, ზოგი თვლის, რომ თანადროულია და მას ძალამოწმებით ხასიათი აქვს უფრო, თუმცა გარკვეულთა დეტალების გავითვალისწინებთ, არ ემთხვევა იმ ისტორიულ სიმართლეს, ვითარებას, რომელიც იყო ებოთაერი და არც გარკვეულ კიდე დეტალები. სანას ამბავი ჩვენ განვიხილეთ, ახლა შევეხებით ბოლო თავს დანიუჯასემეწოლის წიგნის, სადაც აღწერილია მისიონერული ვაწლი დანიუჯასემეწოლის, როგორ მოწვევდა იქ ჭეშმარიტ ღმერთის შესახებ ბაბილონში ყოფნისას. ეს მოიცავს ორ ამბავს, ერთი კერპე ვილას შესახებ და მეორე ჩხურის, რომელიც თაყვანსცემდნენ როგორც ღვთაებას ბაბილონელები. მეფე ასტიაგი შეერთდა თავის მამაპაპას და კიროს სპარსელმა მიიღო მისი სამეფო. ეს პერიოდია, როდესაც მეფე ასტიაგი მიდიის მეფე გარდაიცვალა და მიდიის მეფე მისი მემკვიდრე დარიუსი გახდა და სპარსეთის მიიღო კიროს მეფე. მაგრამ კიროს მეფე დაიპყრო მიდია და ბაბილონი და დარიუსი იყო ერთ-ერთი ასე თანამეფობდა როგორც ვიცით ბაბილონში. მაგრამ აქ ნახსენები არის უფრო კიროს მეფე, რომელიც იყო თეთრთაყვანისმცემელი და თეთრთაყვანისმცემლის კერპები არ ჰქონდათ. ისინი მათი ასე კერპი ცეცხლი იყო, მუდამენტო და წმინდა ცეცხლით ითვლებოდა იქ მსახურებას. სხვა რა კერპი ესეთი ქანდაკება არ იყო მათ, არ ჰქონდათ მათ. ამიტომ ვინც პირდაპირად აფასებს ამ თავების დაკავშირებას დანიუჯასემეწოლის მოღვაწეობასთან, ერთ-ერთი არგუმენტი ის აქვს, რომ აქ შეუსაბამობაა. კიროს მეფე არ უნდა სცემდეს თაყვანს კერპებს და აქ ნამდვილად არის აღწერილი, რომ ესია. დაიღო კერპი ბაბილონელთა, რომელიც სახელი ბელ და ტარაგებდეს მისა მიმართი თითოეულთა დღესა, სემიდალსა გრივსა 12-სა და ცხორთა 40-სა და ღვინოსა 16-სა. და მეფე მსახურობდა მას და მივიდოდა მეფე თითოეულსა დღესა თაყვანისცემდა მისსა, ხოლო დანიელ თაყვანისცემდა მესა თვისსა და რქვეს მას მეფემან, რაისათვის არ თაყვანისცემ ბელსა. ხო, დანიუჯასემეწოლი დაახლოებით უპირისთან, რომ მასთან სასახლეში ცხოვრობდა და არც მეგობრული ურთიერთობა ჰქონდათ. მეორე მხრივ ჩანს, რომ კიროს მეფე ბაბილონში ცხოვრობს და თაყვანისცემს კერპს, ბელს. თუმცა ამაზეც არის სხვა მოსაზრება, რომ შეიძლება ბელს თაყვანისცემს არა იმიტომ, რომ კერპს ემსახურება, არამედ რომ ბაბილონელები სადღაც გარკვეული სიმპათია დაიმსახუროს, რომ ისინი კი არიან დაუყრობილი კიროსის მიერ, მაგრამ ურჩევნია, რომ სიმპათიით იყოს ხალხი მის მიმართ განწყობილი და გარეგნოს სცემდეს სამოსახლოს. მსგავსად სოლომონ მეფე, თუმცა იყო ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისცემელი და მსახური,
რადგან ცოლები ყავდა წარმართა მეფის ასულებად მოყვანილი, მან საპატივსაც ემოთ იერუსალიმში მთელი რიგი ბომბონები იყო აშენებდა იერუსალიმის გარშემო და მიდიოდა და იქაც ასრულებდა მსახურებას. ასე არაფრად თვლიდა ამას, მაგრამ ბევრი ებრაელთა შორის შეცდა და ჩათვალა რომ არავითარ მნიშვნელობა არ აქვს შენ. ესმე ღმერთს ემსახურებ თუ ამ ბომბონებს და კერპებს და ამით შეიღავს მენა ერში, რის გამოც უფალმა შერისხა სოლომონი და უთხრა ხო მამა შენის გამო შენ არ დაისჯებია, მაგრამ შენ შემდგომად ამ შენი ამ ცოდვის გამო გაიყოფა სამეფო ორად. აი აქაც ხედავთ რომ პიროსი შეიძლება უბრალოდ პატივს მიაგებს იმ ხალხს და მათგან მეტ მორჩილებას ელოდება თუ მათ საყვანებელ კერპს თან მივა და ემსახურება. რომ ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება. და აი უთხრა დანიელს რომ რატომ შენ არ ემსახურებია ხო? მაგრამ ამას რატო არ ამსახურო კერპთან ხელით ხნულთა. აი ღმერთსაც ცხოველსა, ამ გებელსა ცის და ქვეყანისა და უქონებელსა, უფლებისა, ყოვლისა ხორცისასა. და რომ მეჭეს მე ღმერთი შემოგვცის და ქვეყანის ემსახურებიო და არა ხელთქმნილ კერპებსო. ამაზე მაშინ მეფემ ეუბნება რომ კი მაგრამ ყოველდღე მიაქვთ ამასთან აი დებენ ღვინო, საჭმელი, პური და ის მიირთმევს ამასო და როგორღა მაშინ არა ცოცხალიაო. ამაზე დანიელემ უსო ნახოთო აბა გამოვცადოთო, მოიტანეთო და დახურეთ კარი დაბეჭდეთო და დაბა თუ შეჭამსო. და ასეც მოიქცენ. და უკვე თუ მიჩვენოთ მე ვითარმეთ ბილს ჭამს ამათ მოგდეს დანიელს, ამიტომ გმო ბილის მიმართა, თქვა დანიელ მეფეს. იყავს სიტუაციებს შენისა. დანიელმა თავი დასდო რომ თუ მაჩვენებთ რომ მართლა ჭამს, მაშინ მე როგორც მკრეხელი დამსაჯეთო. მეც პატივი არ მიაგო ცოცხალსო. და 70 მდელი იყო ის ბელს ემსახურა თავის მეუღლეებით, შვილებით და მოვიდნენ და მიერთვეს ბელს ეს ძღვენი, რასაც ოფთეს რაც მოქონდათ. და ხო დანიელმა გასვლის წინ ვიდე გავიდოდნენ ტადრიდან ბელის ტადრიდან თავის სახურებს უთხრა რომ ესეთი ფერფლი ნაცარი თხლად მოფინებთო იატაკსეო. და ასე გავიდნენ და მეფემ დაბეჭდა კარი თავის ბეჭდით. და როდესაც მეორე დღეს მივიდნენ მეფეო დააჩენა დანიელს, აი ხედავ ბეჭედი არისო, ხელუხლებელიო. და თქვა დანიელმა კი არისო, მართლა, აბა შევიდეთო და შევიდნენ და ნახეს რომ საჭმელი გაქრა. არ არის. ძარიელია. და ხმა ხოთნი და დიდი თავ, დიდ ხარ. ბილდა არ არშენ და თანაც აკვა არც ერთი. და დანიელს გაეცინა. და უთხრა მეფეს მოიცადეო, არ შეხვიდეო და დააკვირდი იატაკსო. ხედავო, აქ მე რო ის ნაცარი დავაყრევინეო, ნაკვალევია. აქ ადამიანები შევიდნენო. როგორ ბეჭედი იყო დადებული კარზეო. მოიდეს და აღმოჩნდა ფარული შესასვლელი ამ ტაძარში. და მიიყვნენ ამ შესასვლელით, გავიდნენ და მიხვდნენ რომ ეს მგლები და მის ოჯახის წევრები გახონდათ ეს საჭმელები ყოველდღიურად და ხალხს ატყუებდნენ რომ ვითომ ბელი მიირთმევს ამას და ჭამსო. და განრისხებულ მეფემ შეიპყრა მდელნი და ცოლნი და შვილი მათი და უჩვენეს დაფარულნი სარკმელნი, უთამიერ შევიდოდეს და განლევდეს ტაბლასაზე და მოსწოდა იგი მეფემ და მისცა ბელი სახელმწიფო დანიელსა და დაამხვა იგი და ტაძარი მისი. მაშინ მეფემ დასაჯა ეს მგლები მათი ცოლშვილის რომ მოსპობილიყო ეს ცრუ ასეთი რწმენა და ეს ბელი ეს განდაკება მისცა დანიელსა დასამხრა და
ტაძარიცა, თუმცა აქაც ცნობილია, რომ ეს ტაძარი მერე კიროს მეფის შემდეგ კიდე იყო და მის შემდგომ არტაქსერქსმა გადაასვა კიდევაც ეს ტაძარი ხელმეორედ. დავასრულეთ ჩვენ დღევანდელ საუბარს, დაგემშვიდობებით ღმერთმა დაგვასწროთ.